Rus journalist Oleg Kashinze თავდასხმის video კადრები ინტერნეტით გავრცელდა სათვალთვალო კამერით გადაღებული მასალით ჩანს რომ მას თავს ორი მამაკაცი დაესხა რომლებიც Kashins საცხოვრებელ სახლთან ელოდებოდნენ. ისინი დაახლოებით წუთნახევრის განმავლობაში კომერსანტის ჟურნალისტს ბლადვის აგნით უმოწყალოდ სცემდნენ. Ამჟამად Kashinის მდგომარეობას ექიმები ძიმეს უწოდებენ ის რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება ჟურნალისტს რამდენიმე ოპერაცია უკვე ჩაუტარდა.